გასწავლო? მიდი. მე მოგიყენებ გვერდზე. დავა პირდა პირაჭე. Изда. Оу, чао, иди, тогон. Ведагец. Я к вам интересен. Как лишкашу транспорт. Оу, гегонеба бардинзе. Кайя, кайя, да. ვერ აქ აქ გერხევა რა ანუ თუ ორი დაატორბუზე რა უნდა იცოდე ან რამე მანქანები სადრო ო აი ინტერსტელარი გუშინ დღეს რო აბობდი აბა ვალე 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 ბისტეცია და გავიდა როიცა ისტა ну фреймები მინა დაუკარგეთ ხო სადღაც ხო კი ისა ბესო კაი რაღაცა გითხრა RGB ფერები შეიძლება დაასვა ცეცხლების გაყრა და იგივე ფერები მიცე რაც მანქანა არის როიცა ესე გავაზია вообще ყრის ну შეიძლება მიუთით რო გაყაროს ეხლა როგორია სად კარგად frames okay frames in the house აუ ვიცა რა დავეცე არ არ დავეცე აგე აუ ესაა კაი აუ არ გინდათ ეგეთი რამე შექმნათ პროსტა რო არ ვიფიზე რო გაზაობ პროსტა რა მაგა ან კოსმოსის თემა შექმენი და ცარო იყოს პიზდეცი რაღაც პროსტა დააღამე სორისკა ისეთები დააღიდე და ბიჭო არა ანუ იცი როგორი რაღაცა უყურე შავი სივრცე მთლიანად, შავი როგორ გაგიხსნა? ისანდრო მედია ნახე. ანუ კამერაზე რო არჩანს, ხო იცი, პოლი ასე ვთქვა, ასფალტი. და თესლი კოსმოსური ხედები რა, ანუ ისანდრო მედია ნახე, NSX-ის სურათი მაქვს ჩანაგდები ცოტა. დამანებე თავი შენო მელაპარაკე. არა, ნახე, ნახე. გეუბნები ნახე. შენო მელაპარაკე. ვუკარო აიგნორებს ეგეთ თემებს და აი ზუსტად. ოღონდ ნუ ბევრად ხარისხიანი ის რა. ეს სურათში ჩანს ეგრე სურათში ძალიან ბევრს ძალიან სტრანდა რენდერებს ოლისტას. საჭე დებილი ვიცოდათი ხარ ხო ეს ზემოთ რო იყურები აი. ხო, ეხო. პროსტა არაფერი არ უნდა იყოს რომ არ დაეჯა ხო ეგ თემა. ეგრეთი მეფია ზუსტად ეხარა სურათი და ბესომ შექნა პროსტა ირეკლავს იატაკი, всё, მეტი არაფერი არ არის გარჩევა, პროსტა იატაკი. შავი 64 და აქ. აა, ცუდი ხომრობა იყო, კაი. ოკეი. არა, ბიჭო, highway to hell უნდა დაარქვა. ეგ ცოტა სხვა თემაა. მე ნერვოზის დამაწყნარებელია რაღაც. ანტისტრეს. აჰა. Fidget map. Fidget map. კიდე ვიდეოზე ვართ. კი. კი. კი რა, ვიტყოდი, მაგრამ აღარ ვიტყვი. თქვი, თქვი. არა, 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 არა. თაობები გაიყვნება ისეთ რაღაცას. დაგ 12 წლის ბავშვი გვიზის. ვი, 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 ვიღაცის მშობლე, მშობლები იმენა ჩამპიონს და ამ სადღაც. რაც არ მინდა. წარმოიდგინე თუ რა იყო. არა, ხა წარმოვიდგინე რომ რვაბობ მაგას და მე რვაბობ შენ პირად ინფორმაცია სახელს გვაქვს დაბადების თარიღს. სად ცხოვრობ?
კვა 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 სუსიდაც გვისმენს კი ბიჭო მე არ არის მოჭამო უკვე მომჭამეს და უკვე მომჭამეს და აღარ დარჩა პაპუ პაპუ აუ გეხვეწები უცებ დამიჯერე რასაც გეტყვი კი მითხარი და მაგით მოვჭეთ საუბარს როგორ კვიდე ის რო არის back to the future-ის მანქანა ხო ჯარბაგა და ტესლი იქნება კი ბაზარი არა არის ესე ეს განათებების და იმით კი არის ვაფშე გააკეთე აწყეთ დელორიანი არა არის დაკვირდები დელორიანი ხო და ანუ ფერებში მოახვედრთ ამაგას აქ რაღაც ის უკან ნაწილების განათებაც შეიძლება და ვაფშე ვაიფო არა ეგ იქნება ზოგადად ვაიბები სხვადასხვა იმისი რა კოლაბორაცია იქნება სხვადასხვა კი და საკაიფო იქნება ძა არ გადამაგდოგზიტა ის ვარ ხო ეს ready player go to რა ქვია ხო მან დრო არ დელორიანით რო გაზაობს ხო გადაობ მან ისეთი რაღაცები ამოვაგდეთ რო ყველაფერი გამიხარდა ვაიმე დავი აა სანდრო სტადიონზე გვაგ შეგვიძლია რამე ეულტიმულიცი მანდ ხო ზოლები დახაზე პროსტა ტრასა რა აი როკინგემზე როგორცა ხო იცი ზოლები მარტი დაღმართი შემილია გავაკეთე არა აქ აღმართი დაღმართი ისეთი თემა ისეთ შუშა არის ისეთ ხო პესო დავიჭიბავდი ვარ იდექები რა თუნდა წხეს გამოიქანე არის ოჰო რატო ვერ დაიჭერე მითხარი აფრინდა იქ ერთადგეში რა ისა დამეჭი ოა ცოცხალი ხარ არა ეგიცი სიბრალია ანტისტრესის პონჩი თალხეში ყვერებს ათამაშებ მაგის ბარტი იჩო იმენა ვიდეო არ ჩამაწერი და როგორც ის ბურ კიმის ბურთებს გათამაჩები ხოლმე ხო ეს კინოში ეგ წარმოვიდგინე ბიჭო ესე კანუ რო ერაცლება ადგილს ხო ერთმანეთს ხო და ნენეო საუბარში ხმის ტონალობა ეცლება მაღლა რო არის და subscribe-ით და გამოგვიწერთ მეგობრებო. და უფრო მეტ ყერობებს გაიგებთ ჩვენ. ქვაბი დადგმულია. შენ თქონია ესეთ კონტენტს ძალიან ბევრი ხალხი წამოვა. კი, პირიქით, უფრო ისა, ეს ბუნებრივი კონტენტი. სალაზე არა, სალაზე შემოიყვანე და ალაპარაკე პროსტა. არ თქვა არაფერი, პროსტა შემოიყვანე და ჩაიწერე. პროსტა იმდენი ტუ უნდა დაადო, ცარიელი ტუ იქნება თელევიზია. აუ, რა დაინიმას. ბიჭო და კიდე გითხრა კაი რაღაცა? სალონი რო განათვალგინა მანქანის? вообще отец манкана дострулеб. Осо гадатгеонები, რომ იმიტომ რაც ცოტა ძალიან და მაგრამ აა მაკლია. რატო შინი რამე ტექსტურა აიჩიე, რამე დაადე და განათება მიეცეს. რა, მარტივა თქვა. вообще рука როგორ გეკეთებოდა. არა, ეს ამის ფარები შენ რა გონია რა. დოქსამე ზუზუს თავი უნდა დადო და ზემოდან ბურნაუთი აკეთო ხოლმე. თაღაზე ხტუნავს ის რეზინას. მაპი უნდა გააკეთო. ხა, რო ხტუნავს ის რა, ანუ ჩაითროს გაუშვეს, ჩაითროს გაისრვის და რა. ურა რენდერი დაჭირდება ხატო. ოპა. გოცირძია. მეტრო გოცირძე მიაწე თა თემაშია. შემელი გოცირით. აი ეს ქვედა არის? თუ რა თემა? ნახე რა, მაგრამ ო
ხომაგარი საფოტკაო. მანდ უნდა გავუშვა როგორი მუსიკაც, აი ბერჰაინი და ისინი როა. ისე. აუ სანდრო, ეგეთი მხეცი ვაა, ჯერ კარ გამიგია. არა, ფეხი მივარტყიდა. ეს რა ხო ის ბარია იოში აიდენ. უიმე, თავბრუდა მე ხო ისეთი შესვლა იყო მან. ტორმუზებს რატო არ იმჩნევ რა ხერა მაგრა გაკეთებული. კი, ხედა მაგიტო გითხარი, უბრალოდ მარტო ეგ აკლია თქო რა. გვერდი დამანახე. ხო. ხო, გვერდი მანახე. აი ხალ მაუსია საიდანში. ბიჭო ხო არა აკლია რა სალონი მაინც უნდა გაანათვან. სალონი კი არა, აი აქ უნდა კანტა. სალონი კი არა, ბიჭო თეთრი უხდება ეხლა სანდრო არ გამაგიჟო. კი. ლურჯი უფრო არ მოხდება. პროსტა ხო ფერი არა სწორია. თეთრბაფზე თეთრი რა არის? ფერი არა სწორია. თეთრი რა ბონტია. ბიჭო თეთრ მანქანაზე თეთრი განათება არ არის სწორი, მე თვითონ კითხავდი იყოს ცისფერი. ანუ არა საიანი არის ინა ტროლი. ეხ თეთრი რო გაგდები? ინა შაბი ამის ფერი გვი. ისა. თეთრი ჩას ჩვენთან. ანუ შავ ისე გამოვიდა რომ შავ თეთრი ისა. ბიჭო საიანი, აი ის ტროლი რა ფერიცაა? აგი ეგ ფერი გა. იმას და ის ცოტა ღია. ღია. საიანი კიდე ცისფერი არის. სად არის ის? ტროლი არ გაქვს თონ ანახი რა ქვია? მერე ეგ საიანია. თეთრია? ყველა ეხლა უყურე ეს ნაღდა და არ არის. საჯანდაგოში. აი ეს ნაღდა. მაღაზი არ გეუბრები. არ არის ღიაო, მაღაზი გითხარით. ეგა ლურჯი და ის არის საიანი, იმენა საიანი. აი ნახე ვარჯვნივ. ვარჯვნივ რო სტატები გაქვს პედლების მაღლა, რა ფერიცაა აგე ის საიანი? აგე ის ფერი რო და ზუსტად. ბესო, კაროჩე, ცისფერი გვინდა განათება. ცისფერი. შეთუ აღარ გინდა მე. კრიშკარუა მაღაზია იძახე? არა, პედლები რო არის, პედლის ზევით რო ხაზი არის. ხო. პულსის ხაზი რო არის, ქუდარი რო ხარ. ქუდარი როა. აგე ეგ არა? ქუდარი. ოი. ვაი, ისე ვერაუხსენე. აბა, ამას. ამის ქუდარი შეიძლება მარ მე ჩადე. ო მე. მე შევცვლი თუ არ გინდაში. შენ ბიჭო შეეშვი. საავტორების სენი თუ დაეცაობრო რო გაიგოს. წადი MSX-ი გადააკეთე. რენდერშიკები ხო პოლუმ კუდრები არიან ზოგადად. რა? რატო? ავატკოფები ხართ იმენა ანდედი ხო იცი World of Warcraft-ში. აი ეგრო კომპიუტერთან დასვა ეგენი ხართ. სენდროულად მიხდი და შეიძლება თან ახსნას. არც დამიწყი ანუ Google Sketch-ში ისა. SketchUp-ი არაფერს შუაში არა თუ. რა საჭიროა ის უნდა იცოდე ბიჭო. სანდროა, სუდი გემო. რა მაგ? რა სუდი გემოა თქო იმენა? ფის. აა, გაგაღიზიანა ხო ისე? უკვე იმენა აღარ მინდა ჩი. დაგაყარა სახეზე თუ ჯერა? სამლაურა. ორი ორი დღეა ფასი არ დამეტყია მაქსი დღეს. მერაც. აი ესეთი სიტყვები იყიდეთ, რომ თავი დაგანებებინათ, ხო? ბიჭო, არა, მე 4 სხვადასხვა მომწოდებლისგან ვიყიდე და 4-ვე როგორია, იცი აი. აი, სიტყვები არ მეყო რო აი ახსნა, რამდენად პროჭული ზახოდები. და ლუკაზე გატესტე ხო და თუ არ ჩაძახდებოდა მერე შემოიწე. არა, ლუკამ სადაც იყიდა ეგ არის ყველაზე ნორმალური ფასია. რაც შეჩეობით აღმოჩნდა. ხო არის ეთქო. არა, ნუ ხო. არა, ის წეთი ისეთი ისა. დაწესდა ამან გემო აირჩია ცუდი თვა. არც იყო. ბანანი გაგისტორდება, პროსტა ის ბანანი იყო. ისა, აქცუდი რომ არ არის ძაფრიკი არა. აი, საკმარისი რაცა, ხო იცი რომ აი, დაგაკმაყოფილებს. იმის ნახევარია რა გემ. ეს სამი ნაპასი უნდა დაარტყა, რომ გემო გაიგო და ეგ ცოტა. ბანანი ისგან იყო დამზადებული. ჰა? ბანანი ისგან არის დამზადებული. ხო.
იმენა ჩაულობრივი ზუკოს ეწევით, ხო? არა. არა ჩაულობრივი ზუკოს ეწევით. შეიძლება რაღაცი ზუკო გახსოვს მიტო. ვიცი რა არის. ამაც აქვს 90-იანი პაკეტიკები რო არის, რა ის. ამაც 90-იანების ვიდეოები აქ ნანახი რუსები რო ზუკოს იყნოსავდნენ. აუ რა სიცი და პიზდე. აბა. წყალ ბოთში ხო წყალს ასხავდი და მე მაგას ყრედი შეგნი. მაგრამ თუ არ დავდი ბოთლს ხვირდავდა. აი დავ მე პირდაპირ ენაზე ვიყრიდი, იმიტომ მეგონი. და ხორე თუ მომაკენა. წყალს ხავს ატარებს. ეხორე რა. სალნიკები უყენია 36 მაგაში. სალნიკები კი არა პირს რო აღებს, ის დორნიკების ისაა. შუშის საწმენდი რო ასხავს შუშას. გოელია ეგ უკვე. მორა უკენწლეთ. იტოშე ეს პრო მეტი კონტენტი იყო ვიდრე ილიას ქონია რაც იუთუბერობა და ეგ. იცი რა შეგვიძლია? ბესო, იცი რა შეგვიძლია? გააკეთო ერთის ჩენელი, ესეთი საუბრები ჩავწეროთ, ოღონდ სახეები არ თქოთ ვინ ვინ აქვს. დავა პირველი ვიდეო მზადა. რენდომ ბულშით ან რაღაცა და არ ვქიდე. ონ ბულ გამოტოვებაში თვითბარა. არა, მაგაზე ის ტუდაა და სახელებს. ხო, სახელებს. აი ხო, მაგალითად სანდრო ჭანტური აქტიური. და აღწევაში დაუწე. აა, და თქო, აღწევაში მიაწერე, ვინც გაბოსდეს, ვინები არიან ამ ვიდეოში, დააწერე რაც საჭირო. არა, ვინც იცი შეირგო, სწორი მიუწვდებით. ამდენ შაკალში ჩავარდნას. აუ, ეხას უსი გვისმენს ბიჭოს. მეკის ფრჩხილი არავინ არ შემიჭრას ამის. ესო. ცუს მაღო მოთხრა. აუ ლუკა დაიფარენ ბიჭო. ლუკა დაძრეული. ლუკა. მომოსდა. კამადის შემოდის პოს და. არა. აი არც ხმა არც არა. აა გამარჯობა თქვენ. 39 წუთით და ლუკას დავკარტოთ და. ცოტა დარჩა. რამდენი რა რომელ ამდეი? რომელი ის სანდრო? შენ არა, პატარა. ხამის დამის 12-ამდე იჩვენეს და მე პირველის ნახევარ რამდე ვიქნები. ოუში. დამალბარგე мама. უკვე შემოვიდა გასატესტა, დაბა ლუკა. ისე ლუკა, მოი, მამაში რა ქვია? ლუკა. რა? მამაში რა ქვია? აა, მუსაში სახელი. რატო დაფიქრდა? მახლა რა ქვია? ვასო ქვია, ვასო. ვასო იჩი ხარ? ვასილიევი. ვასილიევი. და რა ქვია მუსაში? მიიქნი ხარ ახლა მამაშენს ვიპოვით მარტივად. ოჰო, ვარა. მაგაზე დაფაქრდა. აუ, ჩემ Facebook-ს გახსნით და მამაჩემის მოლოცვა დახეთ, ბრძოლ ბორჭა და პუტია. ბაქრაძე, ბაქრაძე მეგო მე იმაში, მეგობრებს და აა მე გულში ჩავი ჩემოვიდო და ნიგა რატო არ ახარ შავი? იმიტომ რომ ვიღაცა შავი ყავდა. არა, არა, ნიგა და ტუდაადე ნიგას იმენა ჩემ. სო ვიდეო კი არა ცხოვრებისო ბას დაგადები ეს თუ არ დაადე. ეგრე ბოსების ახალგვარს ამბობდა რაიონსაც ხოლს ეგრე. ნახო, სამედიცინო სტუდენტები მე დამაზგებია. ფინა ხوارგი და ვარ. აი სართული, სართული კიდე რომ ეცხნები ჯერმა. ენ ორდი არ შეიძლება ვაფშე. ო, ისე თეთრით ხარ ძმაო. ბიჭო, იდი შემოვიდა. შეხელში არჩევანი არ ქონდა სხვა ფერი. აი, აბა, ორი წამის გულისთვის, აი, შავი მანქანები ცალკე დაემატებინა. იქნება და შავი თქვა შემოსვა. ხო გინდა ეხლა? რა თქვია ცალკე? რა თქვია ცალკე დაემატებინა? თეთრი მანქანები ცალკე დაემატებინა შავი. არა, ეგრე ვერ დაამატებ ესე. ვერ დაამატებ ეგრე, ერთი და იგივე მანქანა, სკინია ის. ვერ დაამატებ. ერთი და იგივე მანქანას ვერ დაამატებ. ვერა, ესო, ვერას. სანდროთან იცი რამდენი დაბრჩა?
რა სიტე ერთი დაცლახობა აქ და რამდენი იყო არი 10-იანი ერთი დაცლახობა აქ ხა ჩასხმა ნახევარი კიდე ანუ ორი და ნახევარი და ვაფშე არ გინდა ხო ანუ მოიდი ავაჭრეთ ეგრეთ სანდენ ბოთლა